ისინი ყოველთვის გვაბრუნებენ უდარ დელ ბავშვობაში. Მათ ყოველთვის მოაქვთ მხოლოდ სიმშვიდე და მყუდროება. Იქ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. Მოასმენინეთ თქვენს პატარებს იმედის მომტანი კეთილის ღაბრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე. მაიმუნი და ძერა. პენჯაბში ერთი შეძლებული კაცი ცხოვრობდა. Მას ერთი ვაჟიშვილი ჰყავდა და მზედა მთვარე იმაზე ამოსდიოდა. ერთხელ შვილი ავად გაუხდა. ვაჟმა დიდხანს ავად მყოფა. ბოლოს როგორც იყო გამოჯანმრთელდა, მაგრამ ენა ჩაუვარდა და იმის სახეზე ღიმილს ვეღარ ნახავდით. ათასი მკურნალი დასტრეალებდა ავად მყოფს, მაგრამ ვერაფერი უშველეს. დამწუხრებული მამა ყველა შვილის უბედურებას შეშჩიოდა. ერთხელ მათთან მოხუცი ფაკირი მივიდა. დიდარმა იმასაც უამბო თავისი გასაჭირი და ჰკითხა. ჩემი შვილი რომ განკურნოს, იმის თანაწამალი ხომ არაფერი ეციო? ფაკირმა მიუგო: მე მკურნალი არ ვარ, მაგრამ რჩევას მაინც მოგცემ. ეგებ თქვენ შვილს მოსყენდა მდიდრული ცხოვრება. გაემგზავრეთ სხვაგან, სადმე ქარვასლაში გაჩერდით და იცხოვრეთ იქ ცოტა ხანს. იქ ათასი ჯურის ხალხი იყრის თავს. ქვეყნის ყველა კუთხიდან საქონლით დატვირთული ქარავნები მოდის. რას არ გაიგებს და რას არ ნახავს კაცი, იქნებ შენმა ვაჟმაც ისეთი რამ ნახოს, რომ უცბად გაეცინოს და დაილაპარაკოს კიდეცო. დიდარი ასეც მოიქცა. თავის ვაჟს ერთ ქარვასლაში ოთახი დაუქირავა და მსახურიც გააკო. ყოველდილა ქარვასლის ეზოში სავარძლით გამოჰყავდა თავადმყოფი. ისიც მთელი დღე იჯდა და ჩუმად ათვალიერებდა, რაც ეზოში ხდებოდა. ასე გავიდა რამდენიმე დღე. ერთ დილას ავადმყოფი ჩვეულებრივად იჯდა თავის სავარძელში. ამ დროს ქარვასლაში ახალი მგზავრი მოვიდა. ოთახი დაიქირავა. შეიტანა თავისი ბარგი ბარხანა და ოთახი დაკეტა. მერე ქარვასლის პატრონს ფული მისცა. ქათამი მიყიდა და შემიწვიო. თვითონ კი სადღაც წავიდა. ქარვასლის პატრონი ბაზარში გაიქცა. იყიდა ქათამი, თავი, ფრთები და ფეხები მოაჭრა, დაჭდა და გაპუტვა დაუწყო. ქარვასლის პატრონს ერთი მაიმუნი ყავდა. მაიმუნი იქვე ხეზე ება ჯაჭვით. უცებ პატრონს გაახსენდა, რომ ისევ ბაზარში უნდა წასულიყო. ქათამი თეფშზე დადო, მაიმუნს გვერდით დაუდგა და უთხრა: ამ ქათამს უყარაულე, მე ახლავე მოვალო. მაიმუნი ქათამს ყარაულობდა. უცებ სად იყო და სად არა, ძერა მოფრინდა და ქათამი მოიტაცა. მაიმუნმა ყველაფერი დაინახა, მაგრამ რა უნდა ექნა? ფრთები არ ჰქონდა, რომ ძერას დასდევნებოდა და ქათამი წაერთმია. წამოხტა, თავისი ბალნიანი ხელების ქნევა დაიწყო და ყვიროდა: ჰაუ, ჰაუო! მაგრამ ძერას აბარ აშიაშინებდა. მაიმუნი ერთ ადგილზე ვეღარ ისვენებდა. იმდენი იწრიალა, კინაღამ ჯაჭვი გაწყვიდა. მერე უცებად ქათმის თავი, ფრთები, ფეხები და შიგნეულობა მოკრიფა და თეფშზე დააწყო. თვითონაც იქვე დაჭდა და თავი მოიმძინა. ძერამ ქათმის თავი და ფრთები რომ დაინახა, შურდულივი დაეშვა ძერს. ნისკარტის ჩაკვრა ვერც კი მოასწრო, რომ მაიმუნი მივარდა და დაახრჩო. მერე აქა-იქ ბუმბული გააცალა, ძერა თეფშზე დადო და წყნარად მიუჯდა გვერდით. მალე პატრონიც დაბრუნდა და ხედავს ქათმის მაგივრად თეფშზე რაღაც სხვა ფრინველი დევს. მე ხომ ქათამს თავიც მოვაჭერი, ფეხებიც და ფრთებიც, გავპუტე კიდეც. ამას ან თავფეხი როგორ გამოება, ან ფრთები, ან და ბუმბული საიდან ამოუვიდაო, ფიქრობდა გაოცებული. იფიქრა ქარვასლის პატრონმა, იფიქრა და რომ ვერაფერს მიხვდა, გაბრაზებულმა ჯოხი აიღო და მაიმუნს მოუქნია. ამ ამბავს ავადმყოფი ყმაწვილი უყურებდა. მან უცებ გაიცინა და ქარვასლის პატრონს შესახა: ბატონო, ნუსემთ მაგ მაიმუნს, ეგ არაფერ შუაშია. აქეთ მოდით, ყველაფერს მეგი ამბობდო. ქარვასლის პატრონი მივიდა, მაწულმა ფული მისცა და უთხრა: წადით და სხვა ქათამი იყიდეთ. ეს მაიმუნი კი მე მომეცით, მამა ჩემი გადაიხდის, რამდენსაც მოითხოვთო. სახტად დარჩენილმა პატრონმა წამოიძახა: მიამბეთ რა მოხდაო. ყმაწულმა დაწვრილებით უამბო მაიმუნმა, რაც ჩაიდინა. ამ დროს ვაჟის მამაც მოვიდა. ნახა, მისი ვაჟის სიცილით რაღაცა სხვებოდა. მამამ რომ გაიგო შვილი მომირჩაო, ასი ოქროს მიცემაც ეცოტავა და გახარებულმა დიდი წვეულება გამართა ქარვასლაში. ისინი ყოველთვის გვაბრუნებენ უდარდელ ბავშვობაში. მათ ყოველთვის მოაქვთ მხოლოდ სიმშვიდე და მყუდროება. იქ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. მოასმენინეთ თქვენს პატარებს იმედის მომტანი კეთილის ღაბრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე.